მუშაობას იწყებს მეცხრეთის საინფორმაციო სამსახური. ეს არის ახალი 12-ე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად. გამარჯობა. ხმაური და შეხლა-შემოხლა სამტრედიის რაიონის სოფელ გომში კახი კალაძის წინასაარჩევნო შეხვედრა დაპირისპირებაში გადაიზარდა. შეხვედრაზე მისული სოფლის მოსახლეობა ამბობს, რომ დაპირისპირების მონაწილეთაგან არც ერთი არ იყო სოფლის მკვიდრი და ისინი შეგნებულად შეხვედრის ჩასაშლელად მივიდნენ. მოსახლეობა ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებისგან დაჟინებით მოითხოვდა ტერიტორიის დატოვებას. ხელჩართული ჩხუბის დროს დაზარალდა ქართული ოცნების მხარდამჭერი მამაკაცი. აღსანიშნავია, რომ ინციდენტს რამდენიმე მეტრის მოშორებით თვალსადევნებდა სამტრედიის პოლიციის უფროსი ამინო ადამია. ჩვენ გამოვედით სოფელში, რათა შევხვდეთ ხალხს, გავაგებიოთ ჩვენი პროგრამა. ამ დროს რა ხდება? ყოველგვარი ძალადობა, რაც კი ხერხი არსებობს, მოყვანილია ორგანიზებულად ხალხი და აწარმოებენ შეხვედრის ჩაშლას. მაგრამ აი შეხედეთ კახა კალაძეს, ვერ ჩაშლიან გომში, იმიტომ რომ გომელები აზროვნებენ ძალიან სწორად და ძალიან სწორად გააკეთებენ არჩევანს. დაიწყო კედაპირ უშველეს უნების დინება, თქვე ასეთებო, თქვე ისეთებო, იმ ადვილად არ გავიმეორებ საკუთარ სამეთანება ამ ადამიანებს და მოხდა პირველი ინციდენტი, რასაც მოყვა შემდეგ მე გადაიზარდა ასეთებო შეხლა-შემოხლა. და ქართული ოცნების კიდევ ერთი წინასაარჩევნო შეხვედრა, რომელმაც დაპირისპირების ფონზე ჩაიარა წალენჯიხაში სოფელ ობუჯში მაჟორიტარობის კანდიდატმა გიორგი ნაჭყეპიამ მოსახლეობასთან შეხვედრა გამართა. მან შეკრებილებს კოალიციის წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო და არჩევნებში მონაწილეობისკენ მოუწოდა ნაციონალური მოძრაობის რამდენიმე მხარდამჭერმა შეხვედრის ჩაშლას, სადა მათ ქართული ოცნების წარმომადგენლებს თაღლითები და ქვეყნის მოღალატები უწოდეს, რასაც შეხლა-შემოხლა მოჰყვა. არ ვეჩხუბებით რა არა შენ ატონო ჩვენ მამას ამბობთ მე რა ატონო ლამაზი შეიძლება გასვა რა არის ამას ამას ადი დაბა ორი დაბა რანჩო ოპერატი შეგრესკა მე ზუბი ვეჩხუბა ეს ყველგან მოხდება და ყველგან იქნება. იყო ერთი გალბატონი, რომელიც მე ჩემის ვარაუდით შეიძლება არც იყო ესე, ჩემის ვარაუდით შეგნებულად იყო დარიგებული, იმიტომ რომ მე გუშინ ვესწრებოდი ალასანიასთან, როდესაც იყო უბრალოდ ივანიშვილის მიერ იყო წარდგენილი დეპუტატების კანდიდატა ზუბლიდან ალასანია. ამ შეხვედრაზე ზუსტად იგივე ტიპიური შეკითხვა დაესვა ივანიშვილს. თითქოს და მეგრელებზე, მეგრელები განაწყენებული არიან, თბილისში ცუდად მოიხსენიებენ მეგრელებს და რაღაცა ასეთი მიდგომა იყო ორივე შეკითხვაში დაფიქსირებული. ეს არის მცდარი აზრი. ყოველთი გალბატონი, რომელიც მე ჩემის ვარაუდით შეიძლება არც იყო ესე, ჩემის ვარაუდით შეგნებულად იყო დარიგებული, იმიტომ რომ მე გუშინ ვესწრებოდი ალასანიასთან, როდესაც იყო უბრალოდ ივანიშვილის მიერ იყო წარდგენილი დეპუტატები.
შინაგან საქმეთა სამინისტრომ ლანჩხუთში ზურაბ პირველია დაარტავა, რომელმაც 15 აგვისტოს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა სააგენტო ინფოცხრის ლანჩხუთის ბიუროს ოპერატორ დავით ჩავლეიშვილს. მომხდართან დაკავშირებით საქმე ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსის 162 მუხლით აღიძრა. პირველიას 20 დღით პატიმრობა შეუფარდეს ნაციონალური მოძრაობის აქტივისტმა ოპერატორს თავში ჩაარტყა და კამერა დაუმტრია. ოპერატორს გატეხილი აქვს შუბლი და დაზიანებული აქვს თვალის შემთხვევა. მაშინ მოხდა, როდესაც ლანჩხუთის გამგეობის წინ სააგენტოს გადამღები ჯგუფი გამოჩნდა. ფართ თვითმხილველები წყავს. ერთ-ერთი მათგანი გურიანეოსის ჟურნალისტი იხსენებს, რომ ინციდენტის შემდეგ გამგებლის მოადგილეს არაადეკვატური რეაქციები ჰქონდა. ის ისტერიულად იცინოდა და ამბობდა, რომ არაფერი დაუნახავს. დაკავებულია აბაშაში სოფელ მაიდანის ინციდენტში მონაწილე აბსენტი ჯანგველაძეც. მან 14 აგვისტოს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა სოფიო ჯანგველაძეს, რომელიც კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერთა შეხვედრაზე იმყოფებოდა. აბსენტი ჯანგველაძეს სასამართლომ 5-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში დარღვევებსა და ზეწოლის ფაქტებზე გუშინ უწყებათა შორისი კომისიის რიგით მეორე შეხვედრა გაიმართა. პოლიტიკურმა პარტიებმა კომისიას ინფორმაცია მიაწოდეს ბოლო ორი კვირის განმავლობაში მათ მიერ დაფიქსირებულ დარღვევებზე. ოპოზიცია აცხადებს, რომ რეგიონებში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები მათ დევნიან. შეხვედრა სახელმწიფო კანცელარიაში მართველი გუნდის წევრობით ესწრებოდნენ. თავის მხრივ ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერმა უწყებათა შორის კომისიას ინფორმაცია მიაწოდა კოალიცია ქართული ოცნების მხრიდან ნაციონალების საარჩევნო შეხვედრის ჩაშლის მცდელობა. რიგით მეორე შეხვედრას გუშინ პირველად დაესწრნენ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები. ადგილი ჰქონდა ბოლო ორი კვირის განმავლობაში ძალიან აქტიურად კონკრეტულად ქართული ოცნების და ინფოცხრის მხრიდან ისეთი ქმედებების ჩადენას, რომელიც ხელს არ უწყობს წინასაარჩევნო გარემოს სამართლიან და თავისუფალ პირობებში ჩატარებას. ამ შემთხვევაში გულისხმობთ ქცევის წესების დარღვევას ქართული ოცნების მხრიდან, როდესაც ხდებოდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებებზე საკუთარი აქტივისტების მობილიზება. სამსახურთა მასშტაბის ფაქტები ბოლო რას ქონდა, ეს კომისტიდან, სადაც 7 ადამიანს უშვებენ კაუშეს ახლა სასაზღვროდან და სამი სამაშველოდან. ძალიან საინტერესოა, რომ სამივე სამაშველოდან გაშვებული არის ჯაფარიძე და არიან ვიქტორ ჯაფარიძის ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატის უახლოესი ნათესავები და მისი გუნდის წევრები, ასე ვთქვათ. ეს ყველაფერი ცხადია, რომ ატარებს პოლიტიკური დევნის ხასიათს. ჩვენ ძირითადად ვისაუბრეთ ფაქტებზე, რაც გულისხმობს პოლიტიკური პარტიების აქტივისტების მიმართ ზეწოლისა და ზეწოლასა და მუქარას, ასევე პარტიული საქმიანობის ხელშეშლის ფაქტებს, ჟურნალისტების და ჟურნალისტური საქმიანობის განხორციელების ხელშეშლის და ჩარევის მცდელობებს და ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებას. კამპანია ეშენდეხება პარტიათა რწევის წესების დეკლარაციას პუნქტებს, ამატებს და მხარეებს ხელმოსაწერად სთავაზობს. ხელი უნდა მოეწეროს შემდეგ პრინციპებს: არ დაუშვათ საკუთარ მომხრეთა მხრიდან აგრესიული და დესტრუქციული ქმედებების განხორციელება, უარი ვთქვათ ძალადობაზე საარჩევნო კამპანიის პროცესში, უარი ვთქვათ აგრესიაზე ამომრჩეველთან შეხვედრისა და კომუნიკაციისას, ძალადობისკენ მოწოდებაზე და სიძულვილის ენის გამოყენებაზე, განსაკუთრებით უმცირესობებთან დაკავშირებულ თემებზე. უზრუნველყოთ საზოგადოებისა და შესაბამისი სამსახურების წინასწარი ინფორმირება მათ ვერ მილი პარტიული ღონისძიებების თაობაზე. არ დაუშვათ სადამკვირვებლო ორგანიზაციების საქმიანობაში ჩარევა და მათი დისკრედიტაცია. არ განვახორციელოთ ამომრჩევლის მოსყიდვა, არ დაუშვათ ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება. კამპანია განცხადებას ავრცელებს, სადაც წერია, რომ პარტიები მზად არიან შეთანხმდნენ რწევის წესებზე. კამპანიას უკვე მიმართა მართველმა პარტიამ და დეკლარაციაზე ხელის მოწერამზე მზადყოფნა გამოთქვა. იმ შემთხვევაში თუ მას რამდენიმე საკითხი დაემატება. საქართველოში საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებულ პროცესებს ელჩების სამუშაო ჯგუფი კვლავ აქტიურად აკვირდება. მათ მიერ გავრცელებული განცხადებების მიხედვით, ელჩების სამუშაო ჯგუფი საქართველოში თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ყველა მონაწილისათვის თანასწორი შესაძლებლობების უზრუნველყოფის. მედიაზე თანაბარი წვდომისა და კანონის უზენაესობის ფუნდამენტურ პრინციპებს უჭერს მხარს. აქ ელჩები ყველა პარტიას მოუწოდებენ დაიცვან 17 პუნქტიანი რწევის კოდექსი და პატივისცემენ ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ დადგენილ არჩევნების შედეგებს. ასევე იმ პროცესს, რომელიც დამოუკიდებელი საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციების შეფასებით შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს და ნორმებს. ელჩების სამუშაო ჯგუფი მიესალმება მრავალფეროვან საინფორმაციო წყაროებზე ხელმისაწვდომობის გაუმჯობესებას, მასრიერისა და მას ოფერთან დაკავშირებული კანონმდებლობის მიღების გზით. ელჩების სამუშაო ჯგუფს მიაჩნია, რომ თავისუფალი და სამართლიანი საპარლამენტო არჩევნების უზრუნველყოფა ყველა პოლიტიკური პარტიის პასუხისმგებლობაა.
სახელმწიფო აუდიტის სამსახურის განცხადებით კი პოლიტიკურმა კოალიციამ ქართულმა ოცნებამ გადააჭარბა კანონით ერთი წყაროდან მიღებული შემოსავლისთვის დადრენილი 500,000 ლარიან ზღვარს. განცხადებაში ნათქვამია, რომ საქართველოს ორგანული კანონის 27 მუხლის 7 პუნქტის მიხედვით შემომწირველი ფიზიკური პირების შემოსავალს მთლიანად ან ნაწილობრივ იღებენ ერთი წყაროდან. მაშინ მათ მიერ ერთი პარტიის საარჩევნო სუბიექტის სასარგებლოდ წლის განმავლობაში განხორციელებული შემოწირულობათა საერთო რაოდენობა 500,000 ლარს არ უნდა აღემატებოდეს. აუდიტის სამსახურმა პოლიტიკურ კოალიცია ქართულ ოცნებას აცნობა, რომ მათ გადააჭარბეს კანონით ერთი წყაროდან მიღებულ შემოსავლებისთვის დადგენილ ზღვარს. მაკონტროლებლის ინფორმაციით, ზღვის გადაჭარბებით მიღებული თანხა 123,858 ლარს შეადგენს. აუდიტის სამსახურმა კოალიციას მიმართა, რომ აღნიშნული თანხა უკვე უკან შემომწირველებს 5 დღის ვადაში უნდა დაუბრუნოს. რუსეთის ხელისუფლება ეკონომიკის სტრატეგიულ კვლევაში 2 მილიონ რუბლზე მეტ თანხას იხდის, რათა გაარკვიოს სამხრეთ კავკასიის მიმართულებით ევრაზიული კავშირის ფორმირების პერსპექტივები. რამს აინტერესებს, თუ როგორია საქართველოში მისი ეკონომიკური ექსპანსიის შემდგომი გაფართოვების შესაძლებლობა. ამის შესახებ რუსული გამოცემა ვეძემოსი გუშინდელ გამოშვებაში წერს, გაზეთის ცნობით კვლევის მიზანი სამხრეთ კავკასიური სახელმწიფო საგარეო პოლიტიკურ ეკონომიკური კურსის შესაძლო ცვლილებების ზუსტი პროგნოზირება. მის ავტორებმა ასევე უნდა შეიმუშავონ კონკრეტული რეკომენდაციები რეგიონში რუსეთის ინტერესების გაძლიერების მიზნით. საქართველოსადმი მოსკოვის ინტერესი, რომელთანაც რუსეთს დიპლომატიური ურთიერთობები დაწყვეტილი აქვს, ექსპერტებს არ უკვირს. თუმცა სტატიაში კარნეგის ცენტრის ანალიტიკოსის ალექსეი მალაშენკოს განცხადებით ეკონომიკური ურთიერთობების წარმატებით განვითარების შემთხვევაში კი რუსეთს საქართველოს პოლიტიკური თანამშრომლობა წარმატებული არ იქნება. ამჟამად საქართველოს ეკონომიკური ინფრასტრუქტურის მნიშვნელოვან ნაწილს რუსული კომპანიები აკონტროლებენ, მათი ინტერესი დიდია ქართული ენერგეტიკის კავშირგაბმულობისა და საბანკო სექტორებში. ეთერში ახალი 12-ზე კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის ზაზა პაპუაშვილის მხარდასაჭერად დარბაზი შეიქმნა, რომელსაც რობერტ სტურუა, ჟანდრი ლოლაშვილი, ოთარ მეღვინე თუხუცესი, ჯემალ სეფიაშვილი, ქეთი დოლიძე, თამრიკო ჭოხონელიძე და ხელოვნების სხვა წარმომადგენლები შეუერთდნენ. მხარდამჭერთა დარბაზში ასევე გაწევრიანდნენ აკადემიკოსები, მწერლები და მხატვრები. შეხვედრაზე მისულმა საზოგადოებამ ზაზა პაპუაშვილს სრული მხარდაჭერა გამოუცხადა. ადამიანები, რომელიც შემდეგ ძალიან ძვირფასი ადამიანები არიან, ასე დავაქვემი ამ შეკრებას. და საერთოდ ძალიან სამწუხარო, როდესაც ხელისუფლება ასე უდერად ლანძღვით უკეთრად მოიხსენებს ადამიანებს, რომელთა თავიანთი ქვეყნებში უზარმაზარი ამავდრეკეთ თითოეულ მარგას, თითო შედევრი მაინც აქვს შექმნილი. აი, ამ ადამიანების ჩარეცხილებად ასე თქვა მომიერბათ მოხსენება, ეს წარმოუდგენელია. მე საზოგადოებას მე და ვაგზნობი რომ ამ ხალხის გარეშე, ნიჭიერების გარეშე, სითქოს გარეშე ჩვენ ვერაფერს იკეთეს, ვერ მოუწევთ ქვეყანას და ვერანაირი არანაირ მომავალი არ გვაჩნდა. მე დიდი სიამოვნებით ვიქნები ამ ადამიანებს და ჩარეცხილ და მომიაც. ფიქრობ, საჭირო იყო თუნდაც ენახა ის, რომ მას ძალიან ბევრი ადამიანი უდგას გვერდში, იმიტომ რომ ზაზა ის კაცია, ის პიროვნება, რომელიც სწორედაც რომ დღეს უნდა ჩადგეს უკვე საქართველოს სვანაერად არ გამოდის, თუ რაღაც არ ვიმსხვერპლეთ ჩვენ, არ შევწირეთ ჩვენ ქვეყანას. ყველაზე ძვირფას ისე არაფერი არ გამოდიდა. ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ირაკლი ტრიპოსტრი ფშავალებს შეხვდა. პირველი შეხვედრა სოფელ თვალივში გაიმართა, სადაც ტრიპოსტრი მოსახლეობას წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო. მან დამოუკიდებელი სასამართლოს აუცილებლობაზე ისაუბრა, ასევე განაცხადა, რომ სახნავს 1000 მიწები და ტყვე გლეხებს დაუბრუნდება. მაჟორიტარობის კანდიდატმა აღნიშნა, რომ აუცილებელია გლეხის მოსავალი დაზღვეული იყოს. ქართული ოცნების ერთ-ერთი პრიორიტეტი სკოლების რეაბილიტაცია იქნება. ხალხს გვინდა დასაქმება, გვინდა რომ რაღაცა გქონდეს, რომ შვილები შიმშილით არ დაგვეხოძოს. დღეს მე სახლში პური არ მაქვს, ფქვილი არ მაქვს, წყალი არ მაქვს, დასალევი რომ მიუტანო ღამე და დალიო. აი ამას განვიცდით.
უმუშევარი ქრივი ქალი ვარ, საწავიდე, ვისთან წავიდე, ვინ მიშველს? აი ამ კაცე და აი ესე თალალ კაცე და ვარ დაყრდნობილი დღესდღეობით. გზა რა გვაქვს? ტრანსპორტი არ არის. აი ამ საუკუნეში რომ ტრანსპორტი სანატრელი ექნება ხალხს, აი ზღაპრული მხარე გვაქვს, მაგრამ ტრანსპორტი არ არის და იცლება აი უტრანსპორტობით, უპატრონობით აქაურობა. არანაირ შიში არ ჩანს აქ. განწყობა კარგია, იმიტომ რომ ელოდებიან ცვლილებებს. უნდათ ეს ცვლილებები და ხალხს რახან უნდა, ალბათ ასე მოხდება. წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში მოსახლეობასთან შეხვედრა გამართა ოზურგეთის მაჟორიტარობის კანდიდატმა ზვიად კვაჭანტირაძემ, სოფელ ბახვის ცენტრში შეკრებილებს, დეპუტატობის კანდიდატმა კოალიციის საარჩევნო პროგრამა დააცნო. შეხვედრა ქართული ხმების კონცერტით დასრულდა. ყველაზე მთავარი ის არის, რომ შემართება იმდენად მაღალია, რომ ყველა მზად არის, რომ თავისი ხმები აუცილებლად დაიცვას და ჩვენ არცერთ შემთხვევაში არ დავუშვებთ გაყალბებას, არცერთ შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ გაყალბების პროცესი საარჩევნო პროცესში უკვე დაწყებულია. წინასაარჩევნო თავმჯდომარეთან შეხვედრა გამართა თავისუფალი საქართველოს ლიდერმა კახა კუკავამ. მან ადგილობრივებს საკუთარი პარტიის პროგრამა და პოლიტიკური პრიორიტეტები დაასნა. კუკავას თქმით, 1 ოქტომბერი სარტაშვილის პოლიტიკის დასასრული უნდა გახდეს და 2 ოქტომბერს პრეზიდენტმა რეზიდენციიდან სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში უნდა გადაინაცვლოს. თავისუფალ საქართველოს ხელისუფლების დასამარცხებლად ორი მთავარი ამოცანა აქვს: მაჟორიტარობის ერთიან კანდიდატებზე შეთანხმება და მასობრივი არჩევნების საარჩევნო ხმების დაცვა. პროგრამაში და მართლაც არის ძალიან ბევრი რამ განსაკუთრებული. თავისუფალი საქართველო ნომერი 1 ნიშნავს დაბრუნებას აფხაზეთში და სამაჩაბლოში და უარს ნატოზე. თავისუფალი საქართველო არის ერთადერთი პარტია, რომელიც ნიშნავს ქართული ბიჭების დაბრუნებას ავღანეთიდან. თავისუფალი საქართველო არის ერთადერთი პარტია, რომელიც ნიშნავს ქართული პროდუქციის დაბრუნებას რუსეთის ბაზარზე. თავისუფალი საქართველო არის ერთადერთი პარტია, რომელიც საუბრობს, რომ ჩვენი ტყეების მესაკუთრე უნდა იყოს ქართული გლეხი. 32 წლის ახალგაზრდის სიცოცხლე მსხვერპლ ავარიას ქუთაისში გადაჭარბებული სიჩქარით მოძრავი მოტოციკლი და BMW-ს მარკის ავტომობილი ოპელის მარკის სტარტს დაეჯახა. შემთხვევას მოტოციკლის მძღოლის სიცოცხლე მსხვერპლა შემთხვევა ქუთაისში აღმაშენებლის გამზირზე მოხდა. გარდასრულის ცხედარი ქუთაისის პროზექტურაში გადასვენებელი მიმდინარეობს გამოძიება. BMW და მოტოციკლები მოდიოდნენ ჩქარა ძალიანო. ხო და რომ მოვიდნენ, მოდიოდნენ, აკო ის ტაქსი უხვევდაო და ამ დროს შეხვევის დროს შეასკდნენ ეს ეგეს ერთმა. ეს ჰაერში ააგდო მე ეს ბიჭი და ჩამოვარდნილია მე ჰაერიდან აქ. გარდაბნის რაიონის სოფელ ქვემო თელეთში მცხოვრები 12 სულიანი ოჯახი დახმარებას ითხოვს კერძო იპოთეკური საცხის პირობების ერთჯერად და დარღვევის გამო აღმასრულებელთან ერთად მისულმა პოლიციამ 12 სულიანი ოჯახი მცირეწლოვან ბავშვებთან ერთად 15 დეკემბერს სახლიდან გამოასახლა. სამთარში უსახლკარო დარჩენილები მეზობლებმა შეიფარეს. ეს სახლი ცოტა ხნის წინ მარინა ლალიაშვილს ეკუთვნოდა. მეუღლისთვის გადაუდებელი ოპერაციის გასაკეთებლად მარინამ სახლი $12,000 სანაცვლოდ იპოთეკი დატვირთა. უკიდურესად მძიმე სოციალური ფონის გამო ლალიაშვილებმა მევალისთვის თანხის გადახდა ვერ შეძლეს. მევახშე მოჯახს საცხოვრებელი ადგილი პოლიციის მეშვეობით დააცლევინა. ცეზარი კახნეშვილის გამოვართ, აი ესე რომ გამოყარა გარეთ. 4 შვილი მყავს, 12 სული, ჩემი მაზლი დაღუპულია, იმას ობოლი დარჩა ბავშვი. და ისე თოლში დავჭით იმ საღამოს ღამე შეგვიფარა მეზობელმა, მთელი ორი კვირა მეზობელთან ვიყავით, ვეში ესე გვეყარა, ხარ მეზობლის სახლებში შევიტანეთ, იმის მე უკავშირდებოდით და არაფერს არ გვისმენ და არაფერი. ოპერაციის წინ გამომართვი, ოპერაცია მეც მინდოდა, ჩემშვისაც მინდოდა და ამერში წავიდა ეს ფული. სანამ შემეძლო უხდიდი და მე ერთი თუ რაღაც შევძელი, აი ეგრე გავგიკეთა. უსახლკაროს დარჩენილებს ზამთრის გატარება მეზობლებთან მოუხდათ. ახლა კი 12 სულიანი ოჯახი ნათესავის სახლშია შესახლებული. სახლს არც ფანჯარა აქვს და არც სახურავი. ზამთრის პერიოდი იყო, წამოვიყვანეს სახლში, რაც შემთხვევა, რომ უსახლკაროთ იყვნენ დარჩენილები. და შემეწონენ წამოვიყვანეს და ზამთრის პერიოდი გაატარეს ჩემთან სახლში. ცოტა რომ თოვლის გადაიღო და აქ შემოვედი და აქ უარესი, ჩამოდის წყალი. მე როგორც გარეჭვის საქის ეწვემს, აი სინკაჯა სინკაიშვა და შუგუბები იდგა. ლალიაშვილების განცხადებით ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართეს დახმარების თხოვნით. გამგეობაში კი უთხრეს, რომ პრობლემა მათ არ ეხებათ. გაუსაძლის პირობებში მცხოვრები 12 სულიანი ოჯახი ზამთრის მოსვლას შიშით ელოდება.
ეთერში ახალი 12-ზე და 20-ში მიმდინარე მოვლენები საფრანგეთის სარდარო საქმეთა მინისტრის ლორან ფაბიუსის ვარაუდი გამართლდა. ფაშა რასადის უახლოესი გარემოცვის კიდევ ერთი წევრი დარბის დამასკოდან ამჯერად იორდანიაში ვიცე-პრეზიდენტი ფარუკ ალ-კაშარა გაირცა. შეგახსენებთ, რომ 10 დღის წინ სირიის მთავრობა პრემიერ-მინისტრმა მიატოვა. ბოლო თვეებში ასადის არმიიდან რამდენიმე ათეული გენერალი, ოფიცერი და ჯარისკაცი გაირცა. ფაშა რასადის ასაც ორმა ელჩმაც უღალატა. ჩულიან ასანჟის სკანდალთან დაკავშირებით ამერიკის სახელმწიფოთა ორგანიზაციაში მსჯელობენ. ვაშინგტონში სარდარო საქმეთა მინისტრები იყრიბებიან. შეხვედრაზე ეკვადორსა და დიდ ბრიტანეთს შორის დიპლომატიური დაპირისპირებას განიხილავენ. ეკვადორი ამერიკის სახელმწიფოებისგან მხარდაჭერას ითხოვს. დიდ ბრიტანეთსა და ეკვადორს შორის დიპლომატიური სკანდალის შესახებ ამერიკის სახელმწიფოთა ორგანიზაციის საგანგებო შეხვედრაზე მსჯელობენ. საკითხის განხილვას მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატებისა და კანადის დელეგაციებმა არ დაუჭირეს მხარი. გაგაცნობთ კენჭის წრის შედეგს 23-3 წინააღმდეგ. საბჭოს მოწვევა გადაწყვეტილია. ჩვენ განვიხილავთ გაძაბულ სიტუაციას ეკვადორსა და დიდ ბრიტანეთს შორის. ჯულიან ასანჟისათვის პოლიტიკური თავშესაფრის მინიჭებასთან დაკავშირებით ეკვადორის გადაწყვეტილება სკეპტიკურად აფასებენ ბრიტანელი იურისტები. მათი განცხადებით ჯულიან ასანჟს ეკვადორში უსაფრთხო გამგზავრება გაუჭირდება. ეკვადორის მთავრობის გადაწყვეტილება დიდი ბრიტანეთის პოზიციაზე გავლენას ვერ მოახდენს. ასანჟი კვლავ ზებნილია და პოლიცია დააკავებს, როგორც კი საელჩო და ნაბიჯს გადმოადგამს. რთული წარმოსადგენია, რა მოხდება მომავალში. ასანჟს ორი არჩევანი აქვს: ან უნდა დარჩეს საელჩოს შენობაში, ან დიპლომატიურ ჩანთაში მოთავსდეს და საელჩო ისე დატოვოს. ეკვადორის პოზიციაზე მკაცრად აკრიტიკებს დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრი. ლონდონი ეკვადორის გადაწყვეტილებას არ ცნობს. იმედ გაცრუებულ მივართ ეკვადორის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით. ბრიტანეთის მთავრობა ვალდებულია ასანჟის შვედეთს გადასცეს. გარწმუნებთ, რომ ეკვადორის მთავრობის გადაწყვეტილება ვერ შეცვლის არსებულ მდგომარეობას. სანამ პოლიტიკოსები და იურისტები ასანჟის საკითხზე მსჯელობენ, ლონდონში ეკვადორის საელჩო კვლავ პოლიციის გაძლიერებული დანაყოფების ალყის ქვეშ რჩება. საბერძნეთში კრიზისი ღრმავდება, ამჯერად უკვე მცირე და საშუალო ბიზნესია გაკოტრების ზღვარზე. პრობლემები გაცდა უზარმაზარ სახელმწიფო დავალიანებას და ევროს კრიზის. შემოსავლების 35% შემცირება მცირე წარმოებაზე დამანდრევლად იმოქმედა. ექსპერტები წლის ბოლომდე 67,000-მდე მცირე საწარმოს გაკოტრებას ვარაუდობენ. სიტუაცია უკიდურესად დაიძაბა მაღაზიებში, მყიდველი საერთოდ აღარ არის. საბანკო კრედიტებს ვერ ვიხდით, იძულებულები ვართ თავი გაკოტრებულად გამოვაცხადოთ. მთავრობა ისე იქცევა, თითქოს მცირე ბიზნესი საერთოდ არ არსებობს. პერუში პოლიციასა და ამბოხებულებს შორის შეტაკებას პოლიციის 5 ოფიცერი ამსხვერპლა. 5-ი დაიჭრა. პრეზიდენტი ღლანდა ჰუმალა მიამბოხი იმ რეგიონის დამორჩილებას ცდილობს, რომელიც კოკაინის სავაჭრო ზონად არის ქცეული. დაჭრილი პოლიციელები სამხედრო ჰოსპიტალში გადაიყვანეს. ექსპერტები მთავრობის უსაფრთხოების პოლიტიკას აკრიტიკებენ. პრეზიდენტმა ჰუმალამ დაპრეზიდენტების შემდეგ უკვე მესამედ გადააყენა თავდაცვის მინისტრი. ბოლო ერთ წელიწადში ამბოხებულებთან შეტაკების შედეგად 17 პოლიციელი და სამხედრო დაიღუპა. რამდენიმე საათის წინ 6 დაჭრილი მივიღეთ. ერთ ოფიცერს მხარი აქვს დაზიანებული. დანარჩენები დაჭრილები არიან, მაგრამ მათი მდგომარეობა სტაბილურია. ისინი საგანგებო მკურნალობის კურსს გაივლიან. პატრულირებისას ტერორისტებს გადავიყარეთ, რასაც სროლა მოხვა. სამწუხაროდ ჩვენ 5 მკვდარი და 5 დაჭრილი ყავს. დაჭრილები ლიმაში მკურნალობის კურსს გადიან. პერუს პოლიცია მექსიკის მოქალაქე $11,000 ოდენობის ყალბი ფულის კუპიურებით დააკავა. სამართალდამცველებმა 34 წლის მექსიკელი აეროპორტში აიყვანეს. პატიმარი პოლიციასთან თანამშრომლობაზე უარს აცხადებს. პერუში მსგავსი ფაქტი რამდენიმე თვის წინაც დაფიქსირდა, როდესაც ადგილობრივმა პოლიციამ $2,000,000 ოდენობის ყალბი ფული ამოიღო. კოლუმბიის პრეზიდენტმა კაუკას რეგიონის მოსახლეობას რეგიონში ტერორისტებთან სისხლიანი დაპირისპირების გამო მოუბოდიშა. მთავრობა პარტიზანების განადგურებას ცდილობს, რომლებიც უკვე წლებია მთიან ზონაში ცხოვრობენ. კაუკას რეგიონი კოლუმბიის ერთ-ერთი ყველაზე კრიმინალური ზონაა. ადგილობრივმა ლიდერებმა სამთავრობო ძალებს ტერიტორიიდან ჯარის გასვლას თხოვეს. მათი განცხადებით თავადვე შეუძლიათ მდგომარეობის რეგულირება. კოლუმბიის პრეზიდენტმა ადგილობრივ ჯგუფებს პარტიზანებთან ბრძოლაში დახმარებას თხოვა. მინდა მსხვერპლისა და ძალადობისთვის პატიება გთხოვოთ, მინდა გთხოვოთ გვერდში დამიდგეთ. ჩვენი ერთად ყოფნით მსგავსი აღარასდროს განმეორდება. ავღანეთში მოხანათურად კიდევ ერთი ორი ამერიკელი მოკლეს. ფარაჰის პროვინციაში ავღანელმა პოლიციელებმა სამხედრო ინსტრუქტორებს ცეცხლი გაუხსნა. ამგვარი მკვლელობები უკვე სახიფათო ტენდენციად ჩამოყალიბდა, რაც სერიოზულად არღვევს ნდობას მოკავშირეებს შორის. შეგახსენებთ, რომ წელს ეს უკვე 34-ე ტრაგიკული ინციდენტია.
in Farah province Farahis provinciashi Afghanelma politsiyama ori amerikeli samkhedro mokla tavdasmeli gavanadguret jejerobit ar vitsit tu ra iqo amincidentis mizezi Chileshiti situatsia izabeba mtavrobasa da momitibne studentebs shoris dapirispireba ori dgis tin daiqo Santiago's politsiya studentebi paralizebuli stolobidan zalit ramoqavs 139 studenti daqavebulia studentoro protestis mtavare mizezi stavlis magali sapasoria tomsa artsiebze kveqanashi ganatlebis kharetskhis daumjobesebasats itkhoven შეხლა-შემოხლა სტუდენტებმა 20-მდე სკოლის პარალიზება 2 დღის წინ მოახერხეს. არცებს ჩილეს პრეზიდენტი სებასტიან პინერა გამოეხმაურა და სტუდენტებს მოლაპარაკების დრო მოუწოდა. Que la violencia termine imperando. Chile სამთავრობა ქვეყანაში ძალადობას არასოდეს დაუშვებს სტუდენტებმა პროტესტის რადიკალიზება მოახდინეს და ეს ძალადობა უნდა შეგვეჩერებინა. უნდა გამოინახოს პრობლემის მოგვარების სხვა ხერხი. იტალიაში კიდევ ერთი საწარმოიხურობა ილვას ფოლადის თარხნის მუშები უმუშევრად რჩებიან. გარემოს დაცვის სამსახური აცხადებს, რომ გამონაბოლ ქვის რამო ქარხანა უნდა დაიხუროს. 13 წლის მანძილზე მომწავლელ აირს 400 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა 60-იანი წლებიდან მოყოლებული ილვას ფოლადის თარხანა წლის განმავლობაში 3 მილიონ ტონა ფოლადს აწრთობს. სექტემბრის ბოლოს მთავრობა საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებს. ნამდვილად რთულია გადაწყვეტილების მიღება. ერთის მხრივ მოქალაქეებისათვის ეკოლოგიურად სუფთა გარემო აუცილებელი, მეორეს მხრივ კი ქარხნის დახურვით მოსახლეობას ფინანსურ პრობლემებს შეუქმნით. ეთერში ახალი 12-ზე არნახულმა სიცხემ და გვალვამ ბალკანეთისა და შავი ზღვის რეგიონის ქვეყნების სოფლის მეურნეობა დააზარალა. ფერმერებს სარწყავი წყალი არ აქვთ და პირუტყვისა და ნათესების გადარჩენის პრობლემის წინაშე აღმოჩნდნენ. თავად ნიადაგის ტემპერატურა 47 გრადუსს მიაღწია. წინასწარი შეფასებით სოფლის მეურნეობის ზარალი მილიარდ დოლარს მიუახლოვდა. გვალვამ ბოსნიაში მარცვლეულის 50%-ზე მეტი გაანადგურა. Неповольні кліматські умови. Було самі тус гармолобаші унзимеси кліматури пиробеби да тандартули уналекоба წარმოებული რძის რაოდენობა სამცირებს და ხარისხს აფუჭებს. Сарцқави колекторების შექმნა გადაწყვიტეთ. მომავალში აუცილებლად უნდა ავიცილოთ მსგავსი ზარალი. ჩილეს სანაპიროსტი ძლიერი შტორმი დაატყდა თავს ტალღებმა სატვირთო გემი ქალაქ ლოლეოს სანაპიროსთან რამდენიმე მეტრში გამორიყა. სამხედრო საზღვაო ძალების მეთაურობამ ეკიპაჟის 24 წევრის გამოსაყვანად ვერტფრენი დაარსავნა. გემს სიმინდი და სოიო გადაქონდა, როგორც ირკვევა გემს ხუზა დაუზიანდა და სხვა სანაპიროსთან წაიღო. შტორმმა ვალპრაიოსა და ვინედელმარის რეგიონებიც დააზარალა, სადაც ცენტრალური ავტოსტრადებიც კი დაკეტეს. როდესაც ხუზა გაწყდა გემი ტალღებმა ნაპირისკენ გამორიყა. აქ კი წყალი დაბალია. გვაქვს ინფორმაცია, რომ ეკიპაჟის 24 წევრი ფილიპინებიდან და მიანმარიდანაა. ცოტა არ იყოს დაშინდნენ, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. სერიოზული არაფერი მომხდარა. ოცნაური ბაზარი ტაილანდში ბანკოკის ერთ-ერთ გარეუბანში სასურსათო ბაზარზე რკინიგზის ლიანდარზეა დაშლილი. მოვაჭრები არ ზღვის პროდუქტებს, ბოსტნეულს და ყვავილებს ყიდიან. ბაზრის ტერიტორიას დღეში რვამატარებელი კვეთს და გამაფრთხილებელი საყვირის შემდეგ მოვაჭრებს მხოლოდ 3 წუთი აქვთ რძის დასათავისუფლებლად. საინტერესო ისაა, რომ მატარებლის ჩავლის შემდეგ ბაზარი უმალ ჩოულ ფორმას უბრუნდება. ბაზრის გაფართოვება 1985 წლიდან დაიწყო და 500 მეტრზეა დაშლილი. რკინიგზის თანამშრომლების განცხადებით ამ დროის მანძილზე არც ერთი შემთხვევა არ მომხდარა. დიახ, ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვაქვს, რომ ლიანდაგიდან გადმოვიდეთ, მაგრამ ყველა მოვაჭრე სწრაფად შეუძლია ამის გაკეთება. არასდროს მსმენია და მინახავს ამგვარი რამ. ძალიან გამიკვირდა, როდესაც მოვაჭრეებმა ტენტები სწრაფად აკეცვა დაიწყეს. მომღერალი ლედი გაგა უახლესი საპარფიუმერო ტექნოლოგიით საკუთარ სუნამოს ხმის სარეკლამო რგოლი ინტერნეტში უკვე გავრცელდა. დიდება ასეთი სახელი მოუფიქრა მომღერალმა თავის სუნამოს ორქიდეას გარდარისა და თაფლის ექსცენსიებზე დამზადებული და გაყიდვაში სექტემბრიდან გამოვა. ჟენევაში კი ველოსიპედისტები პოლოს მსოფლიო ჩემპიონატისთვის იყრიბებიან. სპორტის ამ სახეობას 1998 წელს ამერიკის ქალაქ სიეტლში ჩაეყარა საფუძველი. საველოსიპედო პოლო კლასიკური პოლოსა და ჰოკეის წესების ნაზავია. ერთწოდებული ველოპოლოს მთავარი ფიგურა ისაა, რომ ველოსიპედისტები თავად მოასპარეზეთ და ხელით კეთდება. მონაწილეებს იმედი აქვთ, რომ სპორტის ეს სახეობა მალე ოლიმპიური გახდება.
un événement qui a été entièrement monté par les joueurs eux-mêmes. შეჯიბრი მონაწილეთა ორგანიზებულია. ჩვენ სპორტს ჯერჯერობით ფედერაცია არ აქვს. მართალია სპონსორის დახმარებით, მაგრამ საკუთარი ხელით ვქმნით. ეს განსაკუთრებულ ატმოსფეროს ქმნის. სულ უფრო მეტი და მეტი ხალხი ინტერესდება ამ სპორტით. ესპანელი რობინ ჰუდების ეპოპეა გრძელდება ქალაქ მარინალედის სუპერმარკეტის ძარცვის 7 მონაწილე პოლიციამ დააკავა ძარცვის ორგანიზატორ ქალაქის მერს ჯერ იმუნიტეტი იცავს. ფრანჩეს გორდილო მზად არის პოლიციას ჩაბარდეს, მაგრამ იმ მასშტაბური საპროტესტო აქციის შემდეგ, რასაც 500-მდე მხარდამჭერთან ერთად გეგმავს, შეიძლება რომ ორივე დღის წინ ქალაქის მერის თაოსნობით მარინალედში სუპერმარკეტი დაძარცოს და ნაძარცვი პროდუქტი ხარებ მოსახლეობას დაავრიდეს. ესპანეთში ეკონომიკური კრიზისია და შრომის უნარიანი მოსახლეობის თითქმის მეოთხედი ხედი უმუშევარია. Vamos a ocupar banco. ჩვენ პირველ ყოვლისა ბანკებს დავიკავებთ. სწორედ მათი ბრალია კრიზისი და საყოველთაო სიღარიბე. ზოგი ბანკირი ციხეში უნდა იჯდეს. ვფიქრობ გენერალურმა პროკურატურამ და ობუჯმენმაც ჩვენი მხარე უნდა დაიკავოს, მაგრამ ამის ნაკლებად მჯერა. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები თეთრში, სამ საათზე დავრუნდებით, დავალოდეთ.